ჩვენ ლაპარაკობდით იმაზე, თუ რა ხდება ბოლო 10 დღის განმავლობაში საქართველოში. რა მასშტაბს მიაღწია ამ მორალურმა ტერორმა, აი ამ რადიკალური ლიბერალური ჯგუფების სახით, რასაც თქვენ სრულიად სამართლიანად და არა მარტო თქვენ, მე ვფიქრობ ჩვენ ყველანი ნეოლიბერალურ ფაშიზმად მოვიხსენიებთ. დროა. რა არის ამის მიზეზი? გასაგებია, შეიძლება ერთ-ერთი მიზეზი ნამდვილად არის ის, რომ სახელმწიფოს რეაქცია შესაძლოა არ იყო ისეთი სამართლიანად მკაცრი, როგორიც უნდა ყოფილიყო. შესაძლოა, კი ბატონო, თუმცა აქ ალბათ არ უნდა დაგვავიწყდეს ისიც, რომ ქართული სახელმწიფო აი ამ პროცესში, რასაც დღეს გავდივართ, ამ სუვერენიტეტის გაძლიერების პროცესში, შეეჯახა ძალიან დიდ წინააღმდეგობას იმძალების, ხო, დასავლეთში ომის პარტიის მხრიდან პირველ რიგში, რომელსაც ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს, როგორც ამერიკის სენატში, კონგრესში, ისე ევროპარლამენტში, ევროპის და ამერიკის ოფიციალურ სტრუქტურებში. უხედავთ ჩვენ ამას ყველაფერს, გვესმის ეს ყველაფერი, ამ ძალას შეეჯახა, რის შედეგადაც მოკლედ მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ. ამიტომ როცა ვლაპარაკობთ სახელმწიფოს რეაქციაზე, ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, კი ბატონო, მაგრამ აქვე ალბათ უნდა ვთქვათ ისიც, როგორ უნდა შევაფასოთ ჩვენ აი ამ დასავლეთის წარმომადგენლების, ყველა არ ყავს რა თქმა უნდა მხედველობაში, მაგრამ საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირების და საკმაოდ ისეთი სოლიდური ორგანიზაციების წარმომადგენლების დამოკიდებულება, რეაქცია და პირდაპირი მხარდაჭერა მათ მიმართ, აი ამ რადიკალური ლიბერალური ჯგუფების მიმართ, რის შემდეგაც არ ვიცი, ეს რა თქმა უნდა მათ ძალას მატებს. ისინი თავში დარწმუნებულები ხდებიან და ფიქრობენ, რომ ყველაფერს შეუძლიათ, ყველაფერს უფლება აქვთ, იმიტომ რომ კრიტიკაც არ არის მათი მისამართით. აი თუნდაც ამაზე, რასაც აკეთებენ ბოლო 10 დღის განმავლობაში, არც ერთ დიპლომატს ელჩსენ რომელიმე ევროპარლამენტარს მათთვის შენიშვნა არ მიუცია, რომ აი რატო აკეთებთ ამას, ეს არ არის ევროპა, ეს არ არის ის, ან ევროპული ღირებულებები, ეს არ არის ის, რისკენაც ქართველი ხალხი მიისწრაფვის. ამასაც ვილაპარაკოთ. აი მოდი ვილაპარაკოთ. დასავლეთ როგორ უნდა, დასავლეთის მიმართ როგორი დამოკიდებულება უნდა გამოვიმუშაოთ ჩვენ იმისთვის, რომ აი ამ ომის პარტიის წარმომადგენლებმა, თუ მხარდამჭერებმა, თუ გულშემატკივრებმა თავიანთი ავტორიტეტი, ევროპის ავტორიტეტი, უფრო სწორად და დასავლეთის ავტორიტეტი ჩვენს ქვეყანაში არ გამოიყენონ იმისთვის, რომ გააძლიერონ ესეთი ჯგუფები. ჩვენ მანდ რეკლამამდე შევპირდით მაყურებელს, რომ გეტყოდით გამოსავალი რა შეიძლება იყოს იმ სიტუაციიდან, რაც დღეს შექმნილია, ხო, ეს ფაშისტური გამოვლინებების წინააღმდეგ. მე ეს გამახსენდა ყველაზე ესეთი ძალიან თვალსაჩინო მაგალითი. საბჭოთა პერიოდში პოლონეთმა შექმნა ესეთი სოლიდარობა, რომელმაც ყველაზე დიდი როლი ითამაშა პოლონეთში საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ბრძოლაში და მის დამარცხებაში. აი დღეს მაგალითად მე საზოგადოებრივი ჯგუფების შექმნის ძალიან ესეთი მხარდამჭერი ვარ, რომელიც აი ესეთ ფაქტებზე მოახდენს რეაგირებას და ეხლა როდესაც მამუკა ანდღულაძის პატიმრობა სახეზეა სასამართლოს მხრიდან გადადგმული, ის არაადეკვატური და შეიძლება ითქვას ძალიან გაუმართლებელი ნაბიჯი, რომ საქართველოს სახელით მან გამოიტანა გადაწყვეტილება, რომელიც სამარცხვინოა საქართველოსთვის, აი ამ შემთხვევაში საზოგადოებამ უნდა აჩვენოს, რომ ის არის ცოცხალი და ჯანსაღი. მე შევქმნიდი მაგალითად ესეთ ჯგუფებს, აქტიურ ჯგუფებს, აი სოლიდარობა გინე, თავისუფლება მამუკა ანდღულაძეს. ყოველ შემთხვევაში დავანახებდი მოსამართლეებსაც, საზოგადოებასაც და მსოფლიოსაც, რომ აქ არის ჯანსაღი ცოცხალი საზოგადოება, რომელიც ამას არ დაუშვებს. და რაც მთავარია, ჩვენ უნდა დავანახოთ, რომ უმრავლესობა არის ჯანსაღი, უმრავლესობა არის სწორედ ღირებულებებზე ორიენტირებული საზოგადოება და რა და არა კონკრეტულ ბიუროკრატიაზე. აქ დანახებაზე როცა ვლაპარაკოთ, ხა მამუკა ანდღულაძის საქმე, მაინც ერთი საქმეა და ჩვენ ლაპარაკობთ გლობალურ უფლებადაცვით საკითხებში. არის რა, რომ უფლებები პრეცედენტის შექმნა არის უამრავი დარღვევის ფაქტი და საერთოდ როდესაც სკოლაში ასწავლე, უფრო სწორედ ადამიანის უფლებათა დაცვის სკოლებში, აი მაგალით მარეკ ნავიცკი იყო ესეთი დისიდენტი, რომელსაც ჰქონდა ეს სკოლა, როდესაც ასწავლიდა სტუდენტებს, მე ვესწრებოდი ხოლმე ამას პოლონეთში, ის ყოველთვის ეუბნებოდა, რომ უფლებადამცველმა უნდა აარჩიო 1000-დან 1 кейსი, 1 საქმე,
რომელიც ზუსტად იცი რომ მოიგებ და იმ საქმის გამარჯვებით შენ ყველა დანარჩენ საქმეს მოაგვარებ. აი ეს მაგალითი. ეს იქნება გამარჯვების მაგალითი არის სწორედ უკვე მასტიმულირებელი იმისა რომ შენ ის პრობლემები გამოასწორო და ვფიქრობ რომ ეს საქმე არის აბსოლუტურად მოგებადი მამუკანდულადი საქმე არის აბსოლუტურად მოგებადი იმიტომ რომ ეს არის გაუგონარი რამ რაც სასამართლომ ჩაიდინა ამიტომ დღეს უფლებადამცველების ადღა ამ ქვეყანაში მაგრამ ვიძახის აქტიური საზოგადოება აქეთკენ უნდა მიდიოდეს რომ ჩვენ უნდა დავირაზმოთ სწორედ და ვაჩვენოთ ყველას მსოფლიოს აი ასეთ ფაშისტურ ძალებს ქვეყნის შიგნით რომ ჩვენ ვართ უმრავლესობაში ჩვენ რომლებიც ვართ ორიენტირებული ღირებულებებზე და აი ამის დემონსტრირება არის ერთ-ერთი პრევენცია იმისა რომ ესეთი რაღაცები სასამართლომ ვეღარ გაიგო. კი ბატონო, ეს შეიძლება იყოს ძალიან კარგი ერთ-ერთი უნდა ერთ-ერთი საზოგადოებრივი აქტივობა იმისთვის რომ თქვათ იგივე დასავლეთმაც ჩვენმა საზოგადოებამაც იმ ბანაკმაც კარგად დაინახოს რომ ესე მარტივად ეს ლიბერალური ფაშიზმი აქ არ გავა. რა შეიძლება დასავლეთს ხო აი მაგ დღეს მორიგი წერილი გამოაქვეყნა ხალხის ძალამ სადაც აი ამ თემებს უსმენენ ზუსტად ხას რომ ეს გლობალური ომის პარტია რომელიც თავის დასაყრდენს პოულობს აი ამ რადიკალურ ლიბერალურ ჯგუფებში რომელიც აი ყველაზე ხმამაღლა ყვირის რომ აი თითქოს ევროკავშირი მარტო მას უნდა და სხვას არავის არ უნდა და მხოლოდ ესეთ რადიკალურ მათ მიერ მოწოდებულ ამ რადიკალურ დღის წესრიგზე გადის თითქოს ევროკავშირისკენ გზა პლუს მიშას გათავისუფლებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხას უსვამს ხალხის ძალა იმას, აი ეს ომის პარტია რამდენ რადიკალურ ჯგუფს აფინანსებს და აძლიერებს საქართველოში. მაგრამ